გამარჯობა, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემა hashtags, რომელსაც გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ მთავარ hashtags-ებს. საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოლოდინში, არსებულ პერსპექტივებს, შესაძლებლობებსა და მიმდინარე გამოწვევებს მოიხილავთ ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის უფროს მკვლევართან გიგი გიგიაძესთან ერთად. თუ რა სირთულეებსა და ბარიერებს აწყდებიან LGBTQ+ თემის წევრები და რატომ არ ხერხდება ჰომოფობიური და უთანასწორო სოციალური გარემოს აღმოფხვრა, თემაზე ინტერვიუ ჩავწერეთ ეკატერინე აღდგომელაშვილთან, ის ქალთა ინიციატივების მხარდამჭერი ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორია. ბაბალე სოციალური საწარმოს შექმნის ისტორიისა და მისი მნიშვნელობის შესახებ, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ასევე თემის წევრებისთვის გაგვაცნობს ლია ტაპადაძე, საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის დამფუძნებელი. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება hashtag-ის Facebook გვერდზე შეგძლიათ, დარჩით ჩვენთან ერთად და იაქტიურეთ გადაცემის Facebook გვერდზე. ახლა კი ივანე პირველი hashtag-ის დროა. დავიწყოთ პირველი hashtag-ი. დღეს ევროპარლამენტმა კენჭი უყარა რეზოლუციას საქართველოსი მედიის თავისუფლების დარღვევებისა და ჟურნალისტების უსაფრთხოების გამოწვევების შესახებ. აქვე საუბარია ბიზნესმენ ბიძინა ივანიშვილისთვის და მოსამართლეების წინააღმდეგ სანქციების დაწესებაზე. რაც შეეხება კანდიდატის სტატუსს, დღეს 7 ივნისის განცხადებისგან განსხვავებული ტექსტი გავრცელდა, რომელშიც მოლდოვა და უკრაინა ერთად არის ნახსენები და ევროპარლამენტის პოლიტიკური ჯგუფი პირდაპირ მოუწოდებს ევროკავშირს ამ ორი ქვეყნისთვის სტატუსის მინიჭებისგან, ხოლო საქართველოსზე ვკითხულობთ, იმუშაონ იგივე სტატუსის საქართველოსთვის მინიჭებაზე საქართველოს ხალხის ლეგიტიმური სწრაფვის ხორცის შესხმისთვის. სულ რამდენიმე დღე რჩება საბოლოო გადაწყვეტილებამდე, მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს, ან როგორი პირობებით. რუსეთის უკრაინისადმი აგრესიის ფონზე ევროპამ დაიწყო ენერგომატარებლების მიწოდების ალტერნატიული გზების და შესაძლებლობების ძიება კრემლზე დამოკიდებულების შესამცირებლად. საქართველოს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მდგომარეობა ქვეყნისთვის ახალ შესაძლებლობებსა და ეკონომიკური ზრდის წინაპირობად ფასდება. არსებულ პერსპექტივებზე, შესაძლებლობებსა და მიმდინარე გამოწვევებზე ჩვენ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ეკონომიკური პოლიტიკის ცენტრის უფროს მკვლევართან გიგი გიგიაძესთან ერთად. მოგესალმებით ბატონო გიგი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოგესალმებით ბატონო გიგი, ბოლო დღეების მოვლენებს უნდა მიუყვეთ და უკვე დღეს ცნობილ ფაქტებსაც. სწორედ დღეს გავიგეთ, რომ ევროპარლამენტმა მიიღო საქართველოს მედიის თავისუფლების დარღვევისა და ჟურნალისტის უსაფრთხოების გამოწვევების შესახებ რეზოლუცია. საუბარია ასევე სანქციების დაწესებაზე ბიზნესმენ ბიძინა ივანიშვილისა და მოსამართლეების წინააღმდეგ. ასევე ცნობილია, რომ ევროპარლამენტის პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან გამოქვეყნდა განცხადება, სადაც უკრაინა მოლდოვას კანდიდატობას მხარს უჭერენ, თუმცა ამ შემთხვევაში შეცვლილია საქართველოსთან მიმართებით განცხადების ფორმა და წერია შემდეგი: იმუშავეთ იგივე სტატუსის საქართველოსთვის მინიჭებისთვის. საინტერესოა ეს ჩანაწერი, ეს ტექსტი რამ შეცვალა დღის წესრიგი და ყველაფრის გათვალისწინებით რა მოლოდინები უნდა ჰქონდეს უახლოესი დღეების განმავლობაში. დიახ, დღეს გამოქვეყნდა ახალი რეზოლუცია ევროპარლამენტის, თქვენ ნახეთ რომ ის საკმაოდ კრიტიკულია საქართველოსადმი და ძალიან ბევრ საკითხს ეხება, იმ საკითხებს, რომლებიც შესახებაც ჩვენ არაერთხელ ჰქონდა, ასე ვთქვათ, მითითება ჩვენ ევროპელი პარტნიორებისგან. ის ჩანაწერი, რომელიც თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, განსხვავდება უკრაინისა და მოლდოვასთვის მიცემული, ასე ვთქვათ, ჩანაწერისგან და ეს შესაძლებელია მიუთითებდეს იმას, რომ შეფასების პროცესში ევროკომისიის მიერ დოკუმენტის მოსაზრების გამოქვეყნების დროს შესაძლებელია იყოს ორი განსხვავებული რეკომენდაცია ევროკომისიის, ევროკავშირის საბჭოსადმი. ჩვენ ვიცით, რომ ევროკომისია აღნიშნულ მოსაზრებას გამოაქვეყნებს მიდიაწყლის 17 ივნისს, ანუ სულ რჩება რამდენიმე დღე, ხო დღეს არის 9, ნუ რამდენიმე დღეში უკვე გვექნება კონკრეტულად დოკუმენტი, სადაც იქნება რეკომენდაცია ევროკომისიის კონკრეტულად რომელმა ქვეყანამ, ასე ვთქვათ, რომელი ქვეყანა რას იმსახურებს და შესაბამისად რა ხედვა აქვს ევროკომისიას თითოეულ ქვეყანასთან მიმართებით. აქვე მინდა ხაზგასმით დავაღნიშნოთ, დღევანდელ დღეს ევროკავშირის ცალსახა პროექტს წარმოადგენს უკრაინა და გასაგები მიზეზების გამოც ჩვენ ვიცით, რომ ამ პროცესის ინიცირება სწორედაც მოხდა მას შემდეგ, რაც რუსეთმა განახორციელა უკრაინის წინააღმდეგ პირდაპირი აგრესია და შეიჭრა სამხედრო ძალით სუვერენული ქვეყნის ტერიტორიაზე. უკრაინა იყო პირველი ქვეყანა, ვინც შეიტანა განცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე და მას შემდეგ იყო მოლდოვა და საქართველო და ახლობთ ერთ-ერთი პერიოდში სამი მარტი იყო ეს დღე. ჩვენ შეგვიძლია დღევანდელი საპარლამენტო რეზოლუცია ჩვენ შეიძლება განვიხილოთ როგორც, ასე ვთქვათ, განკუთვნილი ტონის მიმცემი, ასე ვთქვათ, იმ დოკუმენტისადმი, რომელიც გამოქვეყნდა 17 ივნისს. ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ვინაიდან ეს სხვაობები უკვე არსებობს პარლამენტის რეზოლუციაში, შესაძლებელი ამან ასახო
საქართველოს ასევე ევროკომისიის მიერ მომზადებულ დოკუმენტში, რასაც უკვე 23 და 24 ივნისს უკვე კენჭს უყრიან ევროკავშირის საბჭოში. ეს მთელი პროცესი თავიდან ბოლომდე გასაკვირი იქნება პოლიტიკური პროცესი. ჩვენ თითოეულ ქვეყანასთან მიმართებით, მე მათ ვჯერა რომ იქნება მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება და უნდა დავალოდოთ შედეგებს, თუ რა იქნება მიმდინარე თვის ბოლოს, თუ რა შედეგი დამთავრდება ევროკავშირის საბჭოს ხომა 24 ივნისს. ბატონო გიგი, გასაგებია უკრაინა არის პრიორიტეტი, თუმცა საქართველომაც მოლდოვამაც გადაწყვიტეს ამ შესაძლებლობის ფანჯრის გამოყენება და შეტანა განაცხადის და მარტისთვის შემდეგ ჩვენ გვესმის ერთგვარად ძირითადი მესიჯი მართველი პარტიიდან რაც ვრცელდება არის ის რომ ევროკავშირს საქართველოსთვის კანდიდატობაზე უარის თქმის არავითარი მიზეზი აქვს, თუმცა დღეს უკვე გავრცელებული ცნობების შემდეგ მოვისმინეთ ირაკლი კობახიძის განცხადება და ერთ-ერთი ციტატას ამოვიკითხავ, საქართველოზე ევროპარლამენტის რეზოლუცია ფეიკების შედეგია, ჩალის ფასი აქვს. ერთგვარად რომ შევაფასოთ გამოხმაურებები მარტისთვის შემდგომ და უკვე დღეს რა განცხადებებიც გაკეთდა, როგორ შეაფასებდით ამ გაჟღერებულ შეფასებებს ამ მიმართულებითაც გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება. დიახ, გასაგებია, ნამდვილად მძიმეა იმის ყურება თუ როგორ უფრო და უფრო ძაფდება ტონი ჩვენი ხელისუფლების ევროკავშირის ინსტიტუტებისადმი, თუ როგორ იცვლება დამოკიდებულება ჩვენი მეგობრებისადმი, რომლებიც ძალიან კაფიოთ თავენ რეზოლუციაში ასახეს ისაკითხები, რომლებიც წარმოადგენს დღეს საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევას. ხო, აქ საუბარი არ არის რაღაც სიახლეზე, ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა კომუნიკაცია მანამდე ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან. შესაბამისად გაუგებარია თუ რატო გამოიწვია ამ ახალი გაკვირვება. პირიქით ვფიქრობ, რომ ეს ყველასთვის მოსალოდნელი უნდა ყოფილიყო, გასაოცრებით ჩვენი ხელისუფლებისთვის, რომ ევროკავშირის ევროპარლამენტი მოახდენდა ამ საკითხების ასახვას, სათანადო ფორმით ასახვას და საკმაოდ უფრო შედარებით რომ კაცრ ტონს გამოიყენებდა, ვიდრე ამის შესაძლებლობა ექნებათ იგივე ევროკომისიას და საბოლოოდ ევროკავშირის საბჭოსაც. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ნათლად ასახავს იმ განწყობას, რომელიც არის დღეს ევროკავშირში, ნათლად ასახავს იმ დამოკიდებულებას, რაც ვითარდება სამწუხაროდ საქართველოსთან მიმართებით ბოლო წლების მანძილზე. თქვენ ისეთ რომ საქართველო თანამიმდევრულად კარგავს იმ და დაკარგა უკვე ლიდერის პოზიცია, რომელიც მას ჰქონდა ასოცირებულ ქვეყნებს შორის. ესენი არიან მოლდოვა და უკრაინა, საქართველო მოლდოვა და უკრაინა. საქართველო ითვლებოდა გარკვეულ პერიოდამდე ითვლებოდა უპირობო ლიდერად, მაგრამ ბოლო წლების მანძილზე სამწუხაროდ დემოკრატიის უკუსლის პარალელურად საქართველოს დაკარგა ეს პოზიცია და ჩვენ დღეს ვართ ძალიან სავალალო რეალობის პირისპირ, რასაც კიდევ ერთხელ გავემეორებ, განსხვავებული მოწოდება ისმის ევროპარლამენტის რეზოლუციაში უკრაინა მოლდოვასა და საქართველოსთან მიმართებით. მე ნამდვილად არ მინდა ვიფიქრო, რომ აუცილებლად ესე მოხდება, აუცილებლად ამ ხას დაიჭერს და ამ ხას გაყვება ევროკომისია, იმიტომ რომ მიუხედავად არსებული რეალობისა, თქვენიც რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, ეს არის 87% საქართველოს მოსახლეობის, ცალსახად ფარს უჭერს ევროკავშირში გაწევრიანებას, ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან დაახლოებას. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ესეც უნდა იქნას ხედველობაში მიღებული ჩვენთან მიმართებაში რეკომენდაციის მოსაზრების შემუშავების დროს და არ შეიძლება რომ ასე ვთქვათ, არ იყოს გათვალისწინებული ყველა ეს გარემოება. საქართველოს ყოველთვის იყო ამ ხრივ უნიკალური ქვეყანა, იმიტომ რომ მრავალი წლის მანძილზე განხორციელებული გამოკითხების თანახმად, საქართველოში ყოველთვის იყო უპირობოდ ძალიან მაღალი მხარდაჭერა ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესისადმი. შესაბამისად, მიდგომა ბოლო წლებში საქართველოსადმი შეიცვალა, ამას ხელი შეუწყო სამწუხაროდ იმ რიტორიკამ, რომელიც ბოლო პერიოდში ისმის ჩვენი ხელისუფლებიდან იმ ევროპარლამენტარების, იმ საქართველოს იმ მეგობრებთან მიმართებით, რომლებიც ცალსახად ლობირებდნენ და ლობირებენ საქართველოს ინტერესებს, მაგრამ უკვე როგორ ჩანს მათი ძალისხმევაც აღარ არის. დიახ, ბატონო გიგი, აქ კითხვა არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იმასთან დაკავშირებით, თუ რას ხედავთ, კომუნიკაციის რა ფორმებს ხედავთ. თქვენ ახსენეთ საზოგადოების უმრავლესობის უპირობო მხარდაჭერა და სწორედ ამის ხაზგასმელად 3 ივნისს სამოქალაქო სექტორი შეიკრიბა იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაეჟღერებინათ სწორედ ქართული ხალხის ნება, თუმცა ეს არ არის საკმარისი, როგორც
ევროპარლამენტარები საუბრობენ, ხო, ასევე მათ გაიხსენეს 5 ივლისის ამბები, ასევე გაიხსენეს მოსამართლეების სასამართლო სისტემის ამბავი მთლიანად, ასევე უკანონო მოსმენების საკითხი და თქვეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხითაც მიმართება. სწორედ ამ რეკომენდაციებზე ესე რბილად მოიხსენიებდი, რა პასუხი აქვს ხელისუფლებას და ის კომუნიკაციის ფორმა, რაც დღეს არის და გვესმის, მათ შორის ჩვენ ვახსენეთ ირაკლი ყობახიძე, რამდენად მისაღებია თუ არა, თუ მისაღებია თუ არა ამ ისტორიული პროცესის მიღების პროცესი? ნამდვილად არა. ნამდვილად არა. ის ფორმა პასუხისა, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმენთ, არის სრულად არაადეკვატური და არაშეუსაბამო და დამდგარი რეალობისა. ევროპარლამენტის დადანაშაულება, რომ ევროპარლამენტი გახდა გარკვეული ფეიკების მსხვერპლი, ეს არის სრულად არ ვიცი ამას რა კომენტარი შეიძლება გავაკეთოს, იმიტომ რომ ფაქტიურად ევროპარლამენტი ჩვენმა ხელისუფლებამ დასტობრა იმაში, რომ ისინი აყვნენ სრულ ინფორმაციას და მათ, ესე იგი, მათზე მოახდინა ვიღაცამ გავლენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ გვესმოდა აქამდეც ხელისუფლების განცხადება, რომ ვითომ ოპოზიცია და ვითომ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ცდილობდნენ ამ პროცესისთვის ხელის შეშლას და თუ არა სასურველი მიმართულებით განვითარდებოდა მოვლენები, ეს უნდა ყოფილიყო და დაბრალებოდა რაღაცა ფორმით სწორედ ოპოზიციას და არასამთავრობო სექტორს. სრულიად გაუგებარი, სრულიად გაუგება და აუხსნელია თუ როგორ შეიძლება ის შედეგი, რომელიც ჩვენ გვექნება და რომელიც გვაქვს სახეზე ევროკავშირის მხრიდან, დაბრალდეს ვინმე სხვას ხელისუფლების გარდა. ანუ სრულიად, ანუ ამის ახსნა სრულიად შეუძლებელია. ყველა ის რეფორმა, რომელიც გასაკეთებელი იყო, უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას, ყველა ის ნაბიჯი სწორი მიმართულებით, რომელიც უნდა გადადგმულიყო, უნდა გადაედგა სწორედ ხელისუფლებას და ამ შემთხვევაში სხვისკენ ხელის გაშორდა და სხვისი დადანაშაულება არანაირ ჩარჩოებში არ ხდება და ვფიქრობ, რომ ამით უკვე შეუძლებელი იქნება საქართველოს მოსახლეობის მოტყუება. ამას ყველა ცალსახად ხედავს, რომ ამ შემთხვევაში ის შედეგი, რომელიც დადგება უახლოეს კვირებში, მხოლოდ და მხოლოდ ამაზე პასუხისგებელი იქნება საქართველოს ხელისუფლება. ბატონო გიგი, ასევე საინტერესოა პრეზიდენტ ზურაბიშვილის ბოლო პერიოდის განმავლობაში გაკეთებულ განცხადებებს, რომ გადავხედოთ, იქნება ეს საჯარო თუ მედია საშუალებებით გაკეთებული განცხადებები. ძირითადად მთავარი მესიჯი არის ის, რომ საქართველო არის ევროპული ოჯახის წევრი და ევროკავშირში გაწევრიანებისთვის სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ყველაფერი. განვითარებული მოვლენების პარალელურად თუ აი ამ რიტორიკის ნაბიჯ-ნაბიჯ, ასე ვთქვათ, თქვენი აზრით რა შეიძლება გააკეთოს პრეზიდენტ ზურაბიშვილმა, რა თქმა უნდა, მის ხელთ არსებული ბერკეტების გათვალისწინებით, როგორ ფიქრობთ, რა იქნება მისი შემდეგი ნაბიჯები? მე გამიჭირდება მის თქვა თუ რა იქნება მისი შემდეგი ნაბიჯი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს რიტორიკა მიხოთ იმისა, რომ ეხლა ნამდვილად აუცილებელი და საჭირო მე არ მგონია, რომ ამან ქმედითი გავლენა მოახდინოს უკვე დაწყებულ პროცესზე. ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ძალიან კრიტიკული შეფასებები დაიწყო ევროკავშირის მხრიდან, კრიტიკული, ასე ვთქვათ, ფაქტებზე დაფუძნებული კრიტიკული შეფასებები დაიწყო ევროკავშირის მხრიდან და მე არ მგონია, რომ ეს დინამიკა დიდწილად შეიცვალოს საქართველოს პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, რიტორიკით, რომელიც რასაკვირველია ახლა მაქსიმალურად ცდილობს ამ უნიკალური შესაძლებლობის, საქართველოს ამ უნიკალური შესაძლებლობის შენარჩუნებას და რაც ვფიქრობ, რომ სწორის აქციელი. დიახ, ბატონო გიგი, საინტერესოა ასევე გადავიდეთ საქართველოს გეოპოლიტიკურ მნიშვნელობაზე, გეოპოლიტიკურ ფაქტორზე. ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირის გაცხადებული მიზანი ამ შემთხვევაში არის რუსულ ენერგომატარებლებზე მე გულისხმობ ამ შემთხვევაში ბუნებრივ აირს, ნავთობს და რა თქმა უნდა ელექტროენერგიას შეამცირდეს და ამის პარალელურად სამხრეთ კავკასიური დერეფანი აქტიურად გამოიყენო, შესაბამის ინფრასტრუქტურაზეც არის საუბარი და რაც ბუნებრივად ჩვენი ქვეყნის როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ წინსვლის ერთ-ერთი წინაპირობა. საინტერესოა ეს ფაქტორი თქვენი აზრით იქონიებს თუ არა პოზიტიური გადაწყვეტილების დადგომას ევროკომისიის მხრიდან, სწორედ აი ამ შეიძლება ითქვას ამ უპირატესობების, საქართველოს უპირატესობების გამოყენების თვალსაზრისით. საქართველო, როგორც ჩვენ ისე უკვე მრავალი წელია წარმოადგენს ალტერნატიულ დამაკავშირებელ ხიდს ევროპასა და აზიას შორის. ჩვენ უკვე მრავალი წელია 90 წლების დასაწყისიდან მასპინძლობთ სამ უმნიშვნელოვანეს გასადენსა და ნავთობსადენს. საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა ნამდვილად არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი სწორედ იმ კუთხით, რა კუთხითაც ევროპა იჩენს ჩვენდამ ინტერესს, როგორც ალტერნატიული წყაროს, ალტერნატიული ენერგომატარებლების წყაროს მომწოდებელი ქვეყნისად. ეს როლი მაქსიმალურად უნდა გაძლიერდეს, ხო? საქართველოს ჩვენ ხედავთ, რომ ევროპა როგორ ახდენს უკვე დივერსიფიკაციას,
ის უპრესიდენტო საქციები, რომლებიც უწესდება რუსეთს და იმ გადაწყვეტილებები, რომლებიც მიღებული იქნა ევროპულ ქვეყნებში და ევროკავშირის მიერ, რომ მაქსიმალურად შემცირდეს რუსული გაზისა და ნავთობის შემოდინება ევროპაში, სწორედ უბიძგებს იქითკენ ევროპას, რომ მათ ეძებონ ალტერნატიული გზები და საქართველოს ამისათვის არის უნიკალურად, უნიკალური გეოლოკაციით, გეოგრაფიულად არის განლაგებული უნიკალურად, შესაბამისად ეს დატვირთვა, რომელიც ჩვენ აქამდე ჰქონდა, ვფიქრობ, რომ მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. მაგრამ ამისათვის აუცილებელი იქნება რასაკვირველია იმ რეალობის გათვალისწინება, რომელიც არის ქვეყანაში, ანუ ყველა იმ აუცილებელი რეფორმის განხორციელება, ყველა იმ შენიშვნის გათვალისწინება, რომელიც უკვე ჩვენ დღეს ვიხილეთ ევროპარლამენტის რეზოლუციაში და შესაბამისად ევროპისკენ თანმიმდევრული სვლის პირნათლად გაგრძელება. ამაზე არანაირი კომპრომისი არ უნდა არსებობდეს. რასაკვირველია, საქართველოს შეინარჩუნებს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური სატრანზიტო ქვეყნის პოტენციალს და მნიშვნელობას რეგიონში და ვფიქრობ, ეს იქნება კიდევ ერთი დამატებითი მიზეზი იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანას კიდევ უფრო აქტიურად მიექცეს ყურადღება, მაგრამ ამისათვის აუცილებელია ხელსაყრელი პირობების არსებობა თავად საქართველოს შიგნით. მე მინდა უბრალოდ დავამატო, ის რეფორმები, რომელსაც ჩვენ ევროკავშირი გთხოვდა და გთხოვს დღესაც, ხო? ეს თავიდანვე განსაზღვრული იყო არა იმისათვის, რომ ჩვენ გვენახებინა ჩვენი დასავლეთ პარტნიორებს თუ რა შეგვიძლია ჩვენ. არამედ ეს პოლიტიკურად განსაზღვრული იყო იმისათვის, რომ ჩვენ თავად მოგვეხდინა რეფორმირება, ჩვენი ქვეყნის რეფორმები, იმიტომ რომ ეს რეფორმები არის აუცილებელი ჩვენთვის, თავად საქართველოსთვის და არა ვინმესთვის საჩვენებელ და დასანახებ. შესაბამისად აუცილებელი იქნება სტაბილური ევროპული რეფორმების განხორციელება იმისათვის, რომ საქართველოს შეინარჩუნოს ის სტატუსი, რომელიც მას უნებრივად ერგო ცივილად, რომელიც მას უნებრივად დააჩნია. ბატონ გიგი, ისევ და ისევ შეჯამების სახით, რომ გვითხრათ, რამდენად გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას, უშუალოდ ალტერნატიულ სავაჭრო დერეფნებს ვგულისხმობ, რამდენად გვაქვს გათვლები, გეგმა და ასე ვთქვათ, ერთგვარად ლოჯისტიკური ქსელი მოწესრიგებული, რომ ეს ყველაფერი შესრულდეს ისე, როგორც საჭიროა და დავიკავოთ ამ მიმართულებითაც ღირსეული და შესაფერისი ადგილი. დიახ, ალბათ ეს კითხვა ასევე უნდა დავუსვათ ჩვენს ხელისუფლებას, რამდენად ისინი მიყვებიან იმ გეგმას, რომელიც გამოცხადებულია, გაცხადებული ჰქონდა უკვე მათ დიდი ხნის წინ, საქართველოს მათ ჰქონდა წარმოდგენილი როგორც ლოჯისტიკური ჰაბი, უნდა განვითარებულიყო საქართველოს აღნიშნული მიმართულებით. თქვენ ისით, რომ საქართველოს აქვს სტრატეგიული თანამშრომლობა როგორც აზერბაიჯანთან, ასევე თურქეთთან, შესაბამისად საქართველოს გავლით შესაძლებელია სწორედ ყველა იმ ალტერნატიული სავაჭრო გზის წარმოდგენა, ხო, მომავალში, რომელიც სავარაუდოდ შეიძლება რომ დადგეს, რომელიც შესაძლებელია გავატაროთ ჩვენ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს კითხვა უფრო ამ კითხვის ადრესატი იქნება საქართველოს ხელისუფლებას. ჩვენ დიდი ხანია გვესმის ამის შესახებ, მაგრამ რეალურად თუ სად ვართ, ამაზე ალბათ მე გამიჭირდება პასუხისგაცემა, ეს უნდა განახოს. ეს უნდა განახოს ჩვენ საქართველოსში გაზრდილმა კეთილ დღეობამ, სწორედ გაზრდილმა ეკონომიკამ, იმ ეკონომიკურმა მაჩვენებლმა, რომელიც აისახება ამ ცენტრალური, ასე ვთქვათ, გამანაწილებელი რეგიონალური ჰაბის, ხო, ამ სიტყვის ჰაბად ჩამოყალიბების შემთხვევაში. თუ საქართველოს იქნება მნიშვნელოვანი რეგიონალური მოთამაშე, რასაკვირველია, ეს იქნება ყველასათვის მხოლოდ დადებითი შედეგის მომტარი, განსაკუთრებით საქართველოს მოსახლეობისთვის და დადებითად აისახება საქართველოს კეთილდღეობაზე. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ჩვენ ამ სურათს ვერ ვხედავთ. ნახოთ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიგი ჩართვისთვის, გაცმაში მონაწილეობისთვის. გიგი გიგიაძე ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის უფროსი მკვლევარი იყო ჰეშტეგის სტუმარი. ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ახლა კი უკვე შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. ქალთა ინიციატივების მხარდამჭერმა ჯგუფმა კვლევა გამოაქვეყნა წინარწმენიდან თანასწორობამდე. კვლევის მიზანი საზოგადოების ინფორმირებულობისა და დამოკიდებულების შეფასება იყო LGBTQI ადამიანების მათი უბლებრივი მდგომარეობისა და თანასწორობის საკითხების მიმართ, ასევე შედეგების შედარება 2016 წელს ჩატარებული კვლევის პასუხებთან. მაგალითად, 2016 და 2021 წლებში ჩატარებული კვლევის შედეგების შედარება აჩვენებს, რომ ჰომო ბი ტრანსფობიის ინდექსები კვლევის ტენდენციას ამჟღავნებს. ცვლილებებს ასიმეტრიული ხასიათი აქვს კესის ასაკისა და გეოგრაფიული არეალის თვალში, თუმცა მაინც აყურადღებოა. როგორც კვლევის შედეგებს, ასევე LGBTQ თემის წევრების რეალობას, წუხილებსა და სახელმწიფო ხედვას საკანონმდებლო დონესა და პრაქტიკაში, შემდეგი ინტერვიუს ფარგლებში შევაჯამებთ.
ქალბატონო ეკა, გამარჯობათ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ ამ რამდენიმე წუთის განმავლობაში ზოგადად LGBTQ თემის წევრების ზოგად გამოცდილებაზე, წუხილებზე, გამოცდილებებზე, თუმცა მნიშვნელოვანია დავიწყოთ კვლევის მიგნებებზე საუბრით, კვლევა, რომელიც ქალთა ინიციატივების მხარდამჭერმა ჯგუფმა ჩაატარა წინარწმენიდან თანასწორობამდე. როგორც კვლევის აღწერაში ვკითხულობთ, კვლევის მიზანს წარმოადგენდა საზოგადოების ინფორმირებულობის და დამოკიდებულებების შეფასება LGBTQ ადამიანებს და მათი უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. ასევე საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ კვლევაში არამხოლოდ დღეს არსებული მდგომარეობაა შეფასებული, შესაძლებლობა იყო პასუხების ანალიზის შედარება გასული წლების განმავლობაში ჩაატარებული კვლევების მიხედვით. შესაბამისად, რომ გვითხრათ, რა იყო ძირითადი მიგნება, რა სახის ცოდნა, წინასწარგანწყობა, სტიგმა თუ მითი გამოიკვეთა ამ კვლევის ფარგლებში? მოგესალმებით, მადლობა გიხდით თემის მიმართ ასეთი ყურადღებისათვის. 2016 წელს ჩატარდა იგივენაირი კვლევა და ახლა ცადე ზუსტად იმ დინამიკაში დაგვენახა ეს ცვლილებები, რაც ჩვენ საზოგადოებაში ხდება. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ცვლილებები, რაც მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი კვლავ ხომ ბი ტრანსფობიური განწყობებით გამოირჩევა, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ რჩებით ჰომოფობიისა და საზოგადოებად, სადაც სჭარბობს ამგვარი ნეგატიური განწყობები LGBTQI ჯგუფის წევრების მიმართ. მაგრამ მიუხედავად ამისა, კვლევა მაჩვენა, რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებული, როგორც თვითონ უშუალოდ ჰომოფობი ტრანსფობია, ისე საზოგადოების დამოკიდებულება ცალკეული უფლებრივი საკითხების მიმართ, უფლებრივი თანასწორობის ცალკეული საკითხების მიმართ. იქნება ეს შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება, მაგალითად იქნება თქვა საგანმანათლებლო სფეროში დასაქმების უფლება თუ ასე შემდეგ. ასე რომ პროგნოზი უბრალოდ კვლევის შედეგები გვეუბნება, რომ მნიშვნელოვანი პროგრესია საზოგადოებას შეიძლება ითქვას ამ მიმართულებით, თუმცა აუცილებლად გასათვალისწინებელია ისიც, რომ ცვლილებებს აქვს ასიმეტრიული ხასიათი. ჩვენ კი საუბრობთ იმაზე, რომ თლიანობაში დაიკლო ნეგატიურმა დამოკიდებულებებმა, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ არათანაბარი ხასიათი აქვს სხვადასხვა ჯგუფებში, დინამიკა სხვადასხვაგვარია. მაგალითად, ახალგაზრდებში ძალიან დიდი ცვლილება არის, რაც უფრო იზრდება რესპონდენტების ასაკი, მით უფრო ნაკლებად აჩვენებენ ესეთი ცვლილებების ტენდენციას. იგივე სიტუაცია გვაქვს სქესის ნიშნით. მამაკაცებში ცვლილებები ნაკლებად აისახება, თუმცა ქალი რესპონდენტები აჩვენებენ, რომ მნიშვნელოვნად შეცვალეს დამოკიდებულება. და კიდევ ერთი, დედაქალაქში უფრო შეიმჩნევა ამ და ეს დამოკიდებულებების პოზიტიური ცვლილებები, ვიდრე ვთქვათ რეგიონებში. ერთია საკანონმდებლო დონეზე განპირობებული უფლებები და თავისუფლებები, თუმცა გადამწყვეტია რა და როგორ ხდება პრაქტიკაში. პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ თემის წევრებს შეზღუდული აქვთ, თქვენ ახსენეთ ისევ და ისევ, აი ეს საჯარო სივრცეებში, მაგალითად შეკრების და გამოხატვის თავისუფლება, თუ ხშირია სიძულვილით მოტივირებული დანაშაულებები, ხო? სულ რამდენიმე დღის წინ იყო, როდესაც ტრანსგენდერ ქალებს თავს დაესხნენ საცხოვრებელში და თავდასხმელთა რაოდენობა იყო ძალიან ბევრი იყვნენ, ასე ვთქვათ. შეზღუდულია ერთგვარად განათლების, შრომის, ჯანდაცვის უფლებები და აი პოსტპანდემიურ ვითარებაში, ასევე ომის პერიოდში კონკრეტულად სოციალური კეთილდღეობა უფრო მეტად გაუარეს და LGBTQ თემის წევრების, რომ მიუყვეთ და უფრო ვრცლად ვისაუბროთ თითოეულ გამოწვევასა და არსებულ რეალობაზე, რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება აწყდებოდნენ LGBTQ ადამიანები. ალბათ ჯობია, რომ კითხვა რამდენიმე ნაწილად დავყოთ. უშუალოდ როდესაც ვაპარაკობთ, ერთი არის თქვა სახელმწიფო როგორ რეაგირებს, თქვა სახელმწიფოს მოქმედების შეფასება როგორ რეაგირებს მძალადობის ფაქტებზე, და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ პრევენციას, თქვენ ახსენეთ თქვა კამპანიები, რომელიც მიმართული იქნება სიძულით მოტივირებული დანაშაულის წინააღმდეგ, მაგალითად, ხო, და საზოგადოებრივი ცნობიერება საამაზრებს ამ თვალსაზრისით. მეკითხათ, რომ ნაკლებად ამ კუთხით პრაქტიკულად თითქმის არაფერი არ ხდება, თუკი პრევენციაზე არის საუბარი. სახელმწიფო მაინც ორიენტირებული არის უშუალოდ
ვეცით ჯამოათლიანობაში რომ შევაფასოთ მხოლოდ რეაგირებაზე და ისიც შეიძლება ითქვას ბევრ კითხვის ნიშანს ტოვებს, ხო? ხო, ძალადობრივი ჯგუფები ახსენეთ თქვენ და უამრავი მაგალითი არის და ეს ძალადობრივი ჯგუფები თუ ჩვენ თვალს მივადევნებთ ბოლო 10 წელში მომხდარ მოვლენებს, ძალიან კარგად დავინახავთ, რომ ძალიან ხშირად ორგანიზატორები, მე გულისხმობ ესეც საჯარო მასობრივი ძალადობის ფაქტებს, ორგანიზატორები არიან ერთი და იგივე ადამიანების ჯგუფი. და სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე, რომ თუ კი ისჯება ვინმე, მაგალითად ისჯებიან შემსრულებლები, მოგითხოთ თქვა, თუმცა თავად უშუალოდ ორგანიზატორები ყოველთვის პასუხისმგებლობის ასე ვთქვათ, მიღმარჩებიან. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჯგუფები ძალიან ხშირად, ეს ტენდენცია ბევრმა მკვლევარმა შეამჩნია, რომ აი ეს მოძალადე ჯგუფები როგორც წესი სახელს იცვლიან ხოლმე და სხვადასხვა სახელით გვევლინებიან, მაგრამ როგორც წესი აი ეს ბირთვი, აი მოძალადე ჯგუფების არის ერთი და იგივე. ცალკე საკითხი არის თქვათ ესე არათანმიმდევრულობა მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, როდესაც ისინი ღია დააკეთებენ ისეთ ტიპის განცხადებებს, რომელიც არათუ პრევენციას არ ემსახურება და არათუ კაფიოც გამოხატავს სახელმწიფოს პოლიტიკას, შეურიგებლობის პოლიტიკას, ხო, რასაც ვითხოვთ სახელმწიფოს სიძულით მოტივირებული დანაშაულებად, არ არის ხშირ შემთხვევაში წამახალისებელი შეიძლება იყოს, ხო? ხშირად მოგისმენია თაობათ, როცა თქვათ დანაშაულის ტვირთი და პასუხისმგებლობის ტვირთი მოძალადეებიდან ძალიან პოტენციურ მსხვერპლზე გადააქვთ ხოლმე და ამას ამართლებენ ძალიან ხშირად, როცა აპელირებენ მაგალითად უმრავლესობის ნებაზე ან მაგალითად კულტურულ ნორმებზე, თითქოს თქვათ ეს რაღაცა გამართლების ასე ვთქვათ ამართლებდეს აი ამ ძალადობას, ხო? რაც შეეხება უშუალოდ პრობლემებს, რომლის წინაშეც ჯგუფის წევრები არიან, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს უფლებრივი საკითხები, რომელიც ვთქვათ კვლევაში არის შეტანილი, უფლებრივი თანასწორობის საკითხები, მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხები ძირითადად შემოტანილი იყო კვლევაში, სწორედ იმიტომ, რომ ძალიან ხშირად პოლიტიკოსები სპეკულირებენ ხოლმე აი ამ საკითხებით, იქნება ეს გეიქორწინება, შულა დაყანის უფლება და ასე შემდეგ. უშუალოდ რაც თვითონ თემის წევრებს შეეხება, თემის წევრებისთვის პრობლემების პრიორიტეტებს რო შეხედოთ, აი პირველ ადგილზე სწორედ სოციოეკონომიკური პრობლემები ხდება. და განსაკუთრებით განწყობა სიტუაცია COVID პანდემიის შემდეგ აი ღონისძიებებმა, თქვათ აი COVID პანდემიის პრევენციასთან და გავრცელების პრევენციასთან დაკავშირებით გატარებულმა ანტიკრიზისულმა ღონისძიებებმა, თქვათ და სხვადასხვა ტიპის შეზღუდვებმა ძალიან ცოტა ნეგატიური გავლენა მოახდინა თვითონ უშუალოდ ჯგუფის მდგომარეობაზე. დავიწყოთ ადეკვატური საცხოვრებლის განმარტებით. რა არის ადეკვატური საცხოვრებელი? ადეკვატური საცხოვრებელი არის ადამიანის არსებობის სასიცოცხლო პირობა და შესაბამისად განსაზღვრული არის ფუნდამენტურ უფლებად. ის არის იმაზე მეტი, ვიდრე 4 კედელი და ჭერია და გულისხმობს მთელი რიგ პირობებს, როგორიც არის მაგალითად ის, რომ სახლს უნდა ჰქონდეს შესაბამისი სანიტარულ ჰიგიენური პირობები, უნდა ჰქონდეს იმდენი სივრცე, რომ მის ბინადრებს შეეძლოთ პირადი სივრცის უზრუნველყოფა, უნდა ჰქონდეს წყალი, გათბობა, სინათლე და აუცილებელი წინაპირობა არის ხელმისაწვდომობა იმისთვის, რომ საცხოვრებელი ჩაითვალოს ადეკვატურად. ხელმისაწვდომობაში იგულისხმება ის, რომ ადამიანებს უნდა შეეძლოთ მასში გადაიხადონ იმდენი და ისე, რომ სხვა საჭიროებების დასაკმაყოფილებლადაც დარჩეთ სახსრები. ჩვენთან რა მოცემულობა აქვთ თუ არა ადამიანებს ადეკვატური საცხოვრისები? ცალსახად არა. ეს არის ადეკვატურ საცხოვრებზე ხელი მიუწვდება ძალიან ცოტა ადამიანს, ძალიან ცოტა წელს ჩვენი მოსახლეობის. ის, რომ ეს ხელმიუწვდომობა თავისთავად შემდგომ განაპირობებს სხვა უფლებებით სარგებლობის გართულებასაც, მაგალითად, როდესაც ადამიანს არ აქვს ადეკვატური საცხოვრისი, მას ურთულდება უფლების ქონა დასაქმებაზე, ჯანდაცვაზე, სოციალურ დაცვაზე, განათლებაზე. ეს არის რეალური სურათი, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ.
ასევე რა ადეკვატურ საცხოვრებელ გარემოს პირდაპირ შეუძლია გავლენა მოახდინოს ადამიანის ფიზიკურ და მენტალურ ჯანმრთელობაზე, არასაკმარისი სიურცე და პირადი სიურცის შეზღუდვა აჩენს ხოლმე ოჯახურ კონფლიქტებს, იზრდება კონფლიქტების რიცხვი და იზრდება ასევე რისკი ოჯახში ძალადობების. ქუიარ ჯგუფისთვისაც გამოწვევა არის ეს, ისევე როგორც საზოგადოების ფართო ფენებისთვის, რომელიც არ ცხოვრობს შესაბამის სოციალურ ეკონომიკურ პირობებში და განპირობებული არის სახელმწიფოს მიერ ერთიანი სტრატეგიის, ერთიანი საბინაო პოლიტიკის არქონით. დღეს ჩვენთან ეს მოცემულობა არის, რომ მთლიანად ბაზარს არის მინდობილი ადამიანების საცხოვრებლით უზრუნველყოფის საკითხი, არ გვაქვს ქმედითი თანმიმდევრული პოლიტიკა, რომელსაც ექნებოდა მექანიზმები და დაიცავდა იმ ჯგუფებს, რომლებსაც არ შეუძლიათ საკუთარი სახსრებით უზრუნველყონ საკუთარი საცხოვრებლები. ასეთი პოლიტიკის მოთხოვნა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. წინააღმდეგ შემთხვევაში კრიზისები, როგორც იყო მაგალითად პანდემია, როგორც არის დღეს საბინაო კრიზისი, აღმავებს არსებულ უთანასწორობებს და ამძაფრებს არსებულ სოციალურ პრობლემას, რომლის წინაშეც ბევრი ჯგუფი სხვადასხვა სპეციფიკაციებით დგას. მოკლე დროში ადამიანების უსახლკარობისგან დასაცავა და უსახლკარობა არის საბინაო პოლიტიკის უკიდურესი, საბინაო პრობლემის უკიდურესი ფორმა. იქამდე სხვა პრობლემებიც არსებობს, ხო, საბინაო პოლიტიკაში, მაგალითად ის, რომ ადამიანთა ძალიან დიდი ნაწილი ცხოვრობს არასათანადო საცხოვრებელში. უსახლკარობა საერთოდ ჭერის არ ქონას გულისხმობს და ესეც არის ძალიან ბევრი ჯგუფისთვის რისკი. ქუიარ ჯგუფი ერთ-ერთი არის ამ ჯგუფებს შორის. შეიძლება უნდა ჰქონდეს უბრალოდ სახელმწიფოს დროებითი მექანიზმები, მაგალითად ეფექტური განსახლების პოლიტიკა, თავშესაფრები, უნდა ჰქონდეს დროებითი ქირით უზრუნველყოფის სტრატეგიები, მაგრამ ეს ამ პრობლემას ვერ აღმოფხვრის. აქ საჭიროა უფრო ფართო მასშტაბიანი სამუშაოების გატარება და დაგეგმვა იმ და უზრუნველ საბინაო საკითხის დახსნა ბაზრისთვის მინდობილობისგან. ეს უნდა იყოს კარგად დაგეგმილი და განსაკუთრებით ისეთ პირობებში, ან ჩვენნაირ სახელმწიფოებში, სადაც უმუშევრობის მაღალი რისკი არის, სამსახურები არის დაბალანაზღაურებადი, დიდი ნაწილი მოქალაქეების მუშაობს პრეკარიულ შრომაში, არასტაბილურ გარემოში. ანუ სახელმწიფო უნდა გახდეს გარანტი იმისა, რომ ადამიანები ღია ცის ქვეშ არ აღმოჩნდებიან სხვადასხვა პრობლემების გამო. მნიშვნელოვანია ასევე გავხსენოთ გასული წლის 5-6 ივლისის უმძიმესი მოვლენები. თქვენ ახსენეთ, ხშირად არის რეაგირების პრობლემა და ასევე ფრაზა, რომ უმრავლესობის ნება და უმრავლესობის უფლება სწორედ გასული წლის 5-6 ივლისიდან გვახსოვს, როდესაც პრემიერ-მინისტრი გამოვიდა საჯარო განცხადებით. ზოგადად რომ მიმოვიხილოთ ასევე სახელმწიფოსთან ერთად ეკლესიის როლი, წილი, პასუხისმგებლობა, ნაბიჯები, გადაწყვეტილებები, რასაც საბოლოო ჯამში, კონკრეტულად გასული წლის 5-6 ივლისი მივიღეთ შედეგად, თუ გვახსოვს ასევე გასული რამდენიმე წლის განმავლობაში 17 მაისი და კვლავ ძალადობრივი შემთხვევები და ცუდი ფაქტები ძალიან. აი ამ მიმართულებითაც რომ გვითხრათ. შესაძლოა 5-6 ივლისი შედარებით ახლო წარსული არის, შეიძლება ითქვას, რომ ის გვახსოვს არა მარტო თავისი სისასტიკით, არამედ იმითაც, რომ თქვათ, ეს მან ძალადობის მსხვერპლი ჟურნალისტები და მედიის წარმომადგენლები აღმოჩნდნენ აი ამ შემთხვევაში გაფართოვდა, ხო, ეს წვე, მიუხედავად იმისა, რომ სიძულვილის მოტივი ჰომოფობია იყო და ჰომოფობიური სარჩული ქონდა აი ამ ტიპის დანაშაულს და ამ ტიპის თავდასხმას, მისი მსხვერპლი გახდნენ საზოგადოების სხვა ფენის წარმომადგენლები. ცხოვრეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ეს არ არის დანაშაული, რომელიც უშუალოდ მხოლოდ ჯგუფის წევრების წინააღმდეგ შეიძლება იყოს მიმართული და
უფრო სერიოზული საზოგადოებრივი პრობლემა არის. წინა წლების გამოცდილებას რა თქმა უნდა ეკლესიის როლი და ადგილიც გაინტერესებთ ამ ყველაფერში, აუცილებელი არის გავხსენოთ წინა წლების გამოცდილებაც. მაშინ და ამ შემთხვევაში პოლიტიკური სპექტრის ერთი ნაწილი და ეკლესია შეიძლება ითქვას, რომ ხარდამხარ და ხელშეკრულებები მიდიან აი ამ ჰომოფობიის გაღვივების თვალსაზრისით, ხო? მინდა რომ ეკლესიის დიდი ნაწილი ასევე ჩართული იყო, ისევე როგორც პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი ასევე ჩართული იყო აი ამ ანტიდასავლურ კამპანიაში, რომელიც ესე წლებია უკვე რაც საქართველოში მიმდინარეობს და დღეს უკვე თუ კი წლების წინ და დაახლოებით 15 წლის წინ ეს მხოლოდ ასე ვთქვათ, მკვლევარების ვარაუდების სახით იყო გამოთქმული, რომ ეს ჰომოფობიური განწყობების გაღვივება უბრალოდ ანტიდასავლური კამპანიის შემადგენელი ნაწილი იყო. დღეს ამაში ეჭვი არავის არ ებარება, ალბათ უამრავი ფაქტი ამის დადასტურებელი. ეს არის შეიძლება ითქვას გეოპოლიტიკური მდგენელი ჰომოფობიისა, რაც ესეთ დამატებით ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ჩვენს ქვეყანაში ამ განწყობების გაღვივებაზე და აი ამ ანტიდასავლურ კრემლისტურ პროპაგანდაში ჩართულები იყვნენ როგორც პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებიც, როგორც დღევანდელი ოპოზიციის ნაწილი, ყოფილი სახელმწიფო და ვიცი ამ შემთხვევაში სპექტრი და ისე სწრაფად იცვლიან ხოლმე ჩვენი პოლიტიკოსები კონექტორის მიხედვით საკუთარ შეხედულებებს და მოსაზრებებს, რომ ხო, ესე და ძნელი არის რაღაც ის თქო. თუმცა ფაქტია, რომ არ არსებულ ასე ცარიელ ადგილზე მაგალითად ადამიანები წლების განმავლობაში ქმნიდნენ, აძლიერებდნენ აი საზოგადოებაში არსებულ შიშებს, რომელიც თავის მხრივ ვთქვათ ევროკავშირის მიმართ სკეპსისის გაღვივებას ისახავდა. მე შემიძლია გაგახსენოთ მაგალითად როგორ აგროვებდა 2014 თუ 15 წელს მაგალითად ქრისტიან დემოკრატიული პარტია ხელმოწერებს სვანეთში გეი ქორწინების წინააღმდეგ. საერთოდ არ დგას ეს საკითხი არანაირად დღის წესრიგში, ხო? ან როგორ აშინებდა მაგალითად ბურჯანაძე ინცესტის და ჰომოსექსუალობის დაკანონებით, რომ თურმე ევროკავშირის და ნატოს წევრობა ნიშნავს ქვეყანაში ინცესტის დაკანონებას. ანუ აბსოლუტურად ესე აბსურდული ვთქვა დეგულები და აი მითებით დიდი ხანია შეიძლება ითქვას წამლავდნენ საზოგადოებას. საქართველო ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც ორგანიზებული ანტიგეი გამოსვლებს უფრო დიდი ხნის ისტორია აქვთ, ვიდრე თავად LGBT ადამიანთა უფლებების მხარდასაჭერად მოწყობილ მსვლელობებს. აი გიწერიათ ერთ-ერთ სტატიაში და ძალიან კარგად ებმის იმას, რასაც წინა კითხვის ფარგლებში ავითარებდით. აი თქვენი შეფასებით ჰომოფობიისა და უთანასწორო სოციალური გარემოს აღმოფხვრა რატომ და როგორ ვერ მოხვდა დღის სრიქსა თუ პრაქტიკაში წლების განმავლობაში? თავისუფალ ცხადია, რომ როგორც ვთქვათ, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებები საკანონმდებლოდ გარემოს გაუმჯობესება ახდენს ერთის მხრივ გავლენას საზოგადოებაზე და საზოგადოებრივ აზრზე და პირიქით, ხო, საზოგადოებრივი აზრი მოქმედებს ხოლმე თავის მხრივ აისახება გარკვეულწილად აი პოლიტიკას. ჩვენ ქვეყანას აქვს ზუსტად ის თავისებურება, ისე როგორც ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანას და პოსტსაბჭოთა ქვეყნებს, რომ აი ეს ურთიერთობა გაშუალებული არის ასე ვთქვათ, აი ამ ევროკავშირისკენ გაცხადებული, დეკლარირებული სწრაფით. და ძალიან ხშირად ცვლილებები, რომელსაც საკანონმდებლო დონეზე უყურებს, ასეთი ფორმალურ ხასიათს ატარებს და ძნელია იმის თქმა, რომ რეალურად არის აი პოლიტიკური ნების გამოხატულება, ხო? ამისი ვთქვათ მაგალითი შეიძლება იყოს ის არათანმიმდევრული პოლიტიკა, რომელიც ახასიათებს ჩვენს პოლიტიკურ სპექტრს, ხო? ერთ დღეს მაგალითად შემიძლია გაგახსენოთ 2014 წელს ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების შემდეგ იმავე პარლამენტარებმა, ვინც წინა დღეებში მხარი დაუჭირეს კანონის მიღებას, მერე გამოვიდნენ ამ კანონში ცვლილებების შეტანის მოთხოვნით, ხო, რომ თურმე დისკრიმინაციის აკრძალვის საფუძვლებიდან ამოღებული უნდა ყოფილიყო ისეთი ნიშნები, ახასიათებლები, როგორც არის სექსუალური ორიენტაცია, გენდერული იდენტობა და გამო. აი ეს თავისებურება, რომელიც ჩვენ ქვეყანას ახასიათებს, აჩვენებს, რამდენად ხელოვნურია ეს პროცესი.
დაახლოებით 2007 წელს, დაახლოებით კი 2007 წელს მოხდა პირველად ესეთი ორგანიზებული შეკრება არარსებული გეი პრაიდის წინააღმდეგ. მიღებული პრაქტიკა გახლდათ, რომელმაც იმდენად ბევრი და ესეთი პოლიტიკური ბენეფიტი მოუტანა ბევრს, რომ მას შემდეგ ეს ყოველწლიურად მართავდნენ აი ამ კონცერტს, გავრცელებდნენ თუ ინფორმაციას, რომ საქართველოში იგეგმება გეი პრაიდის ჩატარება, მერ გამოდიოდნენ ცალკეული ჯგუფები, კონფერენციებს აწყობდნენ, ისეთ ქუჩაში ცხოვრობებს აწყობდნენ ტრადიციებისა და ქართველობის დაცვის მოთხოვნით. და უამრავ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ არიერგარდში მყოფ ძალებს საშუალება, ამან მისცა საშუალება, რომ დაეგროვებინათ, ხელახლა დაეგროვებინათ რაღაცა ისეთი გარკვეული პოლიტიკური კაპიტალი აენგვარი ფობიების გაღოვების საფუძველზე. და შემდგომში, ვთქვათ, შემოეკრიბათ გარშემო ეს კონსერვატულად გაწყობილი საზოგადოების წევრებიც. ოღონდ ბუნებრივია ხა ხშირად მოისმენთ, მაგალითად, როდესაც ამ ძალადობრივ ჯგუფებზე ვსაუბრობთ, ხშირად მოისმენთ ალბათ პუტინისტებსაც უწოდებენ ხოლმე პირდაპირ კრემლისტურ პროპაგანდაზე მიბმულები არიან. ერთი არის რომ ცალკეული ჯგუფები, აი ეს ბირთვი, რომელზედაც ვსაუბრობ, აი ამ ბირთვის კავშირი ძალიან კარგად ჩანს მართლა ამ კრემლისტურ პროპაგანდასთან. ეს იმას აღნიშნავს, რომ ავტომატურად ყველა კონსერვატულად განწყობილი ადამიანი ქვეყანაში პრორუსია, ბუნებრივი არასწორი იქნებოდა ამგვარი მსჯელობა, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ აი ეს პრორუსული კრემლისტური ძალები ახდნენ, აი როგორც მაგნიტი, ისე იზიდავენ აი კონსერვატულად განწყობილ მოსახლეობას თავის გარშემო, თავისი ფსევდო პროეროვნული და პროქართული ნარატივით. და კიდევ ერთი ტენდენცია, რომელიც მაგალითად საკმაოდ ისეთი საშიში ტენდენცია არის, მე ვიტყოდით, რომელიც ყურადღებით არ მოვიკიდეთ, ეს გახლავთ აი ეს პროცესი, რომელზედაც ლაპარაკობ, როდესაც ეს ჯგუფები ახდენენ აი ამ კონსერვატულად განწყობილი საზოგადოების წევრების ეს რაღაცნაირად მობილიზებას, შემოკრებას მათ გარშემო, იგივე გზა გაიარეს მაგალითად უნგრეთში ასეთმა ძალებმა. და მაგრამ ძალიან ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე ორბანიზაციის საფრთხეებზე, ჩვენ ტიპის ქვეყნებისთვის, ხო, სადაც ჯერ კიდევ სუსტი დემოკრატია არსებობს. ყოველ შემთხვევაში იმ ძალებისთვისაც LGBT საკითხები, ჰომოფობია აღმოჩნდა სწორედ ის საკითხები, რამაც მნიშვნელოვანწილად გააცლიერა მათი პოლიტიკური კაპიტალი, შეიძლება ითქვას. და ჩვენთანაც ხედავთ რაღაცა მსგავს პროცესს, მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი გეოპოლიტიკური ცვლილებების შედეგად ეს ბალანსი შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში, თუმცა ხედავთ ნელ-ნელა როგორ ყალიბდებიან ეს ძალები, ასე ვთქვათ, აი თითქოს სპონტანური და თითქოს სახალხო მოძრაობებიდან პოლიტიკურ პარტიებამდე. მადლობა დათმობილი დროისთვის და თემის ასე ვრცელი მიმოხილვისთვის. თქვენს დიდი მადლობა. დაახლოებით ერთ კვირაში 14 ივნისია დღე, რომელიც საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვას ემსახურება. თუმცა ხშირად ნაცვლად უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებისა ეს თარიღი ერთჯერადი საქველმოქმედო ღონისძიებებითაა შემოფარგლული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, მათ მშობლებსა და პარტნიორ ორგანიზაციებს უწყვეტად უხდებათ ბრძოლა ერთი მხრივ ამ მანკიერი წარმოდგენის გასაქარწყლებლად და მეორე მხრივ დამოუკიდებელი საცხოვრებელი პირობების მისაღწევად. ლია ტაბადაძე დაუნის სინდრომის ასოციაციისა და სოციალური საწარმო ბაბალეს ხელმძღვანელია, ისაუბრობს იმაზე, თუ რა შეცვალა ბაბალემ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ყოველდღიურობაში და იმაზე, თუ რა უშლეს ხელს შიშიმო პირების უფლებების დაცვას ხელს ყველაზე მეტად. ჩვენ ამ ვიდეოს დაგიტოვებთ და დაგემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე. კარგად ზანდებოდეს, ნახვამდის. ნახვამდის. მე ვარ ლია ტაბატაძე, საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის და სოციალური საწარმო ბაბალეს ხელმძღვანელი. ვარ მშობელი, მყავს ორი შვილი. თეოდორას აქვს დაუნის სინდრომი და სწორედ მისმა დაბადებამ და მისმა დაუნის სინდრომმა განაპირობა მთელი ჩემი შემდგომი საქმიანობა, რაც მოხდა მისი დაბადების შემდეგ.
სწორედ აქედან გამომდინარე წარმოიშვა ეს ორგანიზაციაც და ეს საწარმოც, სადაც ახლა ვიმყოფებით. დაახლოებით 6 წლის არის. ოღონდ თავდაპირველად დავიწყეთ პროექტის სახით და ფაქტობრივად ამ პროექტის განმავლობაში ვსწავლობდით რა არის სოციალური მეწარმეობა, იმიტომ რომ მე თვითონ არ მქონია არასდროს შეხება და მსგავსი ტიპის გამოცდილება, იმიტომ რომ სოციალური მეწარმეობა გარკვეულწილად არის ბიზნესის ტიპის ორგანიზაცია, სადაც რაღაცები უნდა შეიქმნას, გაიყიდოს. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ მოგების რეინვესტირება სრულად უნდა მოხდეს სოციალურ ბიზნესში და იმიტომაც სოციალურ საწარმოებს გარკვეული ტიპის სოციალური პრობლემები უნდა გადაგაჭრევინოს. ნებისმიერი პროდუქტი, რაც ბაბალეში უნდა შეიძინო, პირველ რიგში იქნება სიყვარულით. თითოეული დეტალი, რაც კეთდება, ძალიან ბევრი არის ამის გარშემო ნაფიქრი, შემოქმედებითად, კრეატიულად, რა შეგვიძლია გავაკეთოთ და რაც თავარია, ანუ თითოეულ მათგანს რაღაცა ჩვენი ინფორმაცია მიყვება. ეს შეიძლება იქ არ ეწეროს, მაგრამ ის ნივთი არის ამ ყველაფრის მატარებელი. და ჩემი დაკვირვებით, რაც ბაბალემ გააკეთა, არის ის, რომ ეს თითოეული ნივთი, როდესაც მიდის, ადამიანებს რაღაც სხვანაირი განწყობა უჩნდებათ. გარდა იმისა, რომ გვეხმარება დასაქმების მიმართულებით, რაც ჩვენი პირველადი ამოცანა, გვეხმარება ასევე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში. ამ ფინანსებით რეალურად თითოეული ადამიანი უწევს ხარდაჭერას იმ პროცესს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. თითქოს ცვლილებები გვაქვს როგორც ხელშესახები, ისე არახელშესახები, მაგრამ რო დავფიქრდეთ, აი სულ ვფიქრობ, რომ აი ამდენს ვმუშაობ, ამდენს შრომობ, ჩემი შვილისთვის რამე შეიცვალა. და რო ვფიქრობ, ძალიან ცოტა რამ. ფაქტობრივად არაფერი. აქედან გამომდინარე, ჩვენი სურვილი მშობლების, ვინც ამ ყველაფერს ვამოძრავებთ, ასე ვთქვათ, მთავარი ამოცანა ის არის, რომ რა იქნება მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები ჩემი შვილის გვერდით. და ეს კითხვა არ გვაძლევს საშუალებას, რომ მოვდუნდეთ და მოვეშვათ. და სამწუხაროდ მაგაზე პასუხი ჯერ კიდევ არ გვაქვს. სისტემა უნდა იყოს მოწესრიგებული და არ უნდა იყოს დამოკიდებული კონკრეტულ ადამიანებზე, კონკრეტულ ოჯახებზე. და სისტემა უნდა გაძლევდეს იმ შვიდი საშუალებას, რომ უნდა იცოდე, რომ ეს ადამიანი არ დაიკარგება, რომ მას პატივს ცემენ, რომ მისი შესაძლებლობები აღიარებული იქნება, რომ აუცილებლად რეალიზდება და საკუთარ ადგილს და როლს იპოვის ამ საზოგადოებაში და არ იქნება გარიყული, არ იქნება სადღაც ინსტიტუციაში, რომელიც სამწუხარო ჯერ ისევ გვაქვს. დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები ისევ ისე ირღვევა, როგორც 10 წლის წინ ირღვეოდა თუნდაც. ნუ რა გვაქვს, რომ კი ბატონო, დაუშვათ სკოლაში დადიან, ბაღში დადიან და იღებენ განათლებას, არის ხარისხი, სერვისებზე მისაწვდომობა. სახელმწიფოს მხრიდან წამოსული ინიციატივები, ვთქვათ, დანახული საჭიროებები და მასზე რეაქციები სხვადასხვაგვარია. გააჩნია ვისესაუბრები რა საკითხზე, ქონია პოზიტიური გამოცდილებაც, ნეგატიურიც. თუმცა ერთი, რაც ყველას აერთიანებს, ჩემი დაკვირვებით არის ის, რომ კარგად არიცნობენ შეზღუდულ შესაძლებლობას, ამ თემას, ამ ადამიანებს, ამ ბავშვებს. თითქოს ცალკე არიან ისინი და შეზღუდული შესაძლებლობა არის ცალკე. ამ დროს ნებისმიერ ოჯახში შეიძლება იყოს და ყველანი ხვდებით ხანდაზმულები და გარკვეული ტიპის შეზღუდული შესაძლებლობა ყველა ჩვენთაგანს ექნება თავის დროზე. ეს გარდაუვალია. ის თაობა, რომელიც დღეს პოლიტიკაში არის, არის თაობა, რომელსაც საბჭოთა და პოსტსაბჭოთა გამოცდილება გვაქვს. როდესაც შეზღუდული შესაძლებლობა ჩვენს გვერდით არ არსებობდა, არც კლასელი ყავდა, არც მეგობარი, არც მეზობელი, არც ნათესავი და უბრალოდ ვიცოდით, რომ ვიღაცა მეზობელს ან ნათესავს სადღაც შესაძლოა ყავდა შვილი გამოკეტილი. ან ვიცოდით, რომ შეეძინა და დატოვეს ინსტიტუციაში და ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. დღეს ჩვენი შვილები, როდესაც ჩართულები არიან უკვე საგანმანათლებლო სისტემაში, ეს თაობა სხვანაირი იზრდება და სხვა ტიპის მიმღებლობა აქვს და უშუალოდ იცნობენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თეოდორას კლასელებს, როდესაც ისინი მოვლენ პოლიტიკაში,
არიქნებათ ისეთი კითხვები, როგორც მათ უჩნდებათ. არ გაუკვირდებათ რაღაცები, თეოდორას არც წარმატებები, არც მარცხი. Და დღეს პოლიტიკოსებთან გვიწევს ანაბანას ახსნა, რა არის ეს, რა სჭირდება, რატო სჭირდება, რატო აქვს მას ის უფლებები მის თანასწორად, ხო, რას ნიშნავს ეს, რომ ეს უბრალოდ მშობლების ახირება კი არ არის და უბრალოდ კი არ გვინდა ესე, არამედ მისი ფუნდამენტური უფლებებია და შენ სახელმწიფო ვალდებული ხარ აღასრულო. ერთის მხრივ კარგია ეს რაღაც საერთაშორისო თუ ადგილობრივი დღეები, რომელიც ამა თუ იმ შეზღუდულ შესაძლებლობას გვახსენებს. მეორეს მხრივ ეს დღეები ცოტა რაღაც იმ ჩიხამდე მიდის ხოლმე, რომ ზოგჯერ იგივე პოლიტიკოსებს გონიათ, რომ ეხლა ფოჩიან კანფეტებს ჩააწყობენ, მიუტანენ, ვიღაცას გადასცემენ, ან რამე ფასიანსაც ჩუქარს აჩუქებენ და ამით მოაგვარა თან ბიუჯეტის ფულით. სინამდვილეში ეს არ არის ხო პრობლემის გადაჭრა, არც ტორტის ჩაქრობა და გაჭრა. კითხე რა სჭირდება მას და მოაგვარე. ადგილობრივი მუნიციპალიტეტები უნდა უსმენდნენ საკუთარ თემს, მათ საჭიროებას, მით უმეტეს 1000 მექანიზმები შეიქმნა ამის. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი დამაბრკოლებელი, რომ კარგად არიცნობენ, არიციან და ცოტა შიში აქვთ იმის, რისაც არის არცოდნა აქვთ. პირველში უნდა ვაღიაროთ, რომ არ ვიცით. გადავდგათ ნაბიჯი, რომ მეტი გავიგოთ. მოგუსმინოთ ამ ხალხს და ანუ რატო არ მე დღეს პოლიტიკოსი, გაზრდილების მიმღები? უბრალოდ ეს ჩემი ოცნება იყო, რომ სადმე თანამდებობა მქონოდა. პირველადი დანიშნულება ის არის, რომ შენს ხალხს მოახმარო შენი საქმიანობა და შენი საქმეობა აისახო საზოგადოების საკეთილდღეოდ. თუ სოციალურ ჯგუფებზე არის მუშავე, თუ არის მუშავე მოწყვლა ჯგუფებზე, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება შენი მხარდაჭერა, იმიტომ ხარ შენ იქ, სადაც ხარ, მაშინ აზრი არ ქონია შენს იყოფნას, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეგ არის მთავარი პოლიტიკის და სახელმწიფო, მაშინ არის სახელმწიფო, როდესაც ყველაზე კარგად ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, ხანდაზმულებზე და ბავშვებზე, მაშინ არის შემდგარი სახელმწიფო.